Daugdeba opozițiul spectr social urxelep și mim din are campania ca harjuli soliduri tanhe vide temis politicuri șepa sebebi cronicași. Datomit hos mesame sectorii de opoziției snațele vetingi sistemi și emogebas da vin rogor hedaus martin sa julebi sistemis reformas. Pirda pe Richard va cronicași. Ide vertical mogesalma bitesaris cronica ursația halambeps levan guatașidze gagatsnut. Nahevare milioane dolari social urxel și gaharjul reclamep și americali PR consultant este avale bitmim din are campanii și sruleba opoziția soliduri tanha ujdeba i se verogort tavad rozneris momsahureba. Gaharjuli finanse bisoden obișe saheb oficialuri informația soțxel și vei dzevneba. Am campanii smizani cu agana și tshore bispiro bebis gauare se bisarmu cena. Levan Morciașuli ganorțov stemaze sau barsis politicuri șepa sebebit guertzdeba. Socialul Xelev și Rogor Chans, Gheorghe Vașadze, da misi finanțabil liderobe. Strategia Agmașeneblis Liders, soț media și reclamaze asot hmoția tasi dolari acus gadahteli. Meuriat Gilzia partia Lelo Romel Matsukwe, asia tasi dolari gadaihada. Mesamiat Gilzi ca web sertiani naționaluri modroba titkmis, samutta tot hmetia tasi dolari zgirebulebis reclamirebit. Șemdeg modis Mamuka Hazaradze, samutta sami, samutta sametia tasi ruasi dolari, masmokobe partia strategia Agmașeneblis, piradi socialuri gverdi daharjuli. Urmăția tasi dolari, ta mecusi adgul sa seve, lelos ertierti dam puznebeli Badri Japaridze i Kaveps, odzdașuidia tasi dolari. Ciamși radicalur opozițiur partieps, hutasia tasi dolari, a cutaharjul imis reclamire bașirom, sa zogadeu bedagerom, turogorucir squeganas. Ez oficialuri monetseme bi bolo odhic li scharjeb sa sahaus, tidari. Opozițiuri partii abisim titrului reclama, romelit sigaribit manipulația se hebetava, dam tanhe bizgadam hteleps, rogor ciansuher hulobe sarto daru kmnis. Pașo bine dami toalet, kider amac da harjuli. Da, ce ar ce înguac moraluri upleba, rom halsa, ca tu hepsi sprovin problemem ze visauro. Hlela mecanism, zgamovi kenept, imistuis, rom sazuga doibam, asuhi mustros, imanișulis partia, zrato, zarcome, kvetanas. Med cu enipuli rameșteau harge. Schlati, pișe sa dlobi lobi, zgamovi kenebaze, socialuri, xelidan davela parakebit, mokala keps, tu. Ușualo și hodrebi, drosat, xira doata rept, e sukoe politicuri partii, sta lelos gata sa cvati. Absurdis teatri da mnișnolovani politicuri temebis gadaparvis mțteloba, asia paseben martuali gundis zevrebi opoziției PR campaniebs, romlebits rogorc chans mkholod socialur kselebshi kolosaluri tanhajdeba. Martuel partiaši atskhadebe rom socialuri sidukhchiris temit manipulatsia imis dasturia rom am opoziciur partieps sazogadoebis interesebi arts akhla da arts tsarsulshi ara interesebdat. Sazogadoeba akvirdeba absurdis teatrs. Rodesat radicaluri opoziție, colectivuri naționalizate, așa niangi strâmble bit stilopen, să zgudobi scurătreba micțion da, ac titcos da pseudot, siduchcire de saugrobe da, amdros am, bitom siduchcire, se reclamire bășii, datule liage, nașvor milion dolari gada ochtir. Ho, să se ciluă, să zgudobi spisat, stilobaro, să zgudobi scurătreba im, nișnolova ni teme bida, romelit marklat, ce ne coac nesuică, ce ne mamavali tau bistisaris, salian, se situiore gada itano, ni se cakit hrde sadat elementarulat tuile psare ridebian. Am reclamași, da, ai am PR și lui Harjaven, atia ta sobi, da, asia ta sobi, te dolars, imi s-a tuis rom, e halsa cionor, ai turme, hasebi, da sa regulire belia. Cu ca nași, es zustat magas mi utiteps, rom, atkma unda halki, atsa de axodata, arsehla axod, ubralod manipulație bistrici, debatis. Raujdeba opoziția socialur xel și da finanțabuli reclama de mosahle obizdarți munebarom, cu care ne știți haure bispiro be biga uare sebulia. Vașadze habe ișul medalelum sa zogado bisi duhcire ze sau prispa paralelurat pase bistemit manipulației stuis socialur sirce și gașobul reclame și jamși nahevare milioane dolari gada ihades. Madluba Levan Morciașuli sau brobda cronic studii dan. Sakartvelos premier-ministri Irakli Kobakhidze sakartveloshi Danis samepos sagangebo da sruluplebian elchi shekhta saubari shekho Danis samepos da sakartvelos shoris arsebul tanamshromlobas or mkhriv da mraval mkhriv formatebshi. Khazgatsmit aghinishina Tbilisi Danis samepos saelchos gakhsnis mnishnoloba or kveqanas shoris urtiertobebis kide upro gaghrmavebis khelshetsqobistvis. Uradgeba gamakhulda ekonomikisa da energetikis sferobshi tanamshromlobaze dadebitat chepasda Daniasa da sakartvelos shoris pirdapiri aviamimos
გამოსვლის აღდგენა, რაც ხალხთა შორის კავშირებისა და ტურიზმის სფეროში ორმხრივი თანამშრომლობის კიდე უფრო განვითარებას შეუწყობს ხელს. პრემიერ-მინისტრმა დანიის სამეფოს ელჩს მადლობა გადაუხადა საქართველოს სუვერენიტეტისა და ტერიტორიული მთლიანობის, ასევე ევროპულ და ევროატლანტიკურ სტრუქტურებში ინტეგრაციის ურყევი მხარდაჭერისთვის. Დღესვე საქართველოს პრემიერ-მინისტრი ირაკლი კობახიძე საქართველოში იაპონიის საგანგებო და სრულუფლებიან ელჩს შეხვდა. ყურადღება გამახვილდა სხვადასხვა მიმართულებით ორ ქვეყანას შორის არსებულ ნაყოფიერ თანამშრომლობაზე. განიხილეს ორმხრივი სავაჭრო ეკონომიკური კავშირების გაღრმავების პერსპექტივები. ირაკლი კობახიძემ დიპლომატს დაუდასტურა საქართველოს მთავრობის მზადყოფნა, კიდე უფრო განვითარდეს პარტნიორობა, ინვესტიციების, ექსპორტის ზრდის, მცირე და საშუალო ბიზნესის ხელშეწყობის ერთობლივი პროგრამების განხორციელების კუთხით. საუბრისას ასევე ხაზგასმით აღინიშნა იაპონიის მტკიცე მხარდაჭერა საქართველოს სუვერენიტეტისა და ტერიტორიული მთლიანობის მიმართ. Რატომ ითხოვს ვეტინგის სისტემის შემოღებას მესამე სექტორის ნაწილი? მართლმსაჯულების რეფორმის აუცილებლობაზე დღეს კიდევ ერთხელ ისაუბრეს საერთაშორისო გამჭვირვალობაში, სადაც თქვეს, რომ მოსამართლეთა კეთილსინდისიერების შესამოწმებლად სპეციალური მექანიზმი უნდა შეიქმნას. ვინ უნდა დარჩეს სისტემაში ან დაემშვიდობოს მოსამართლის მანტიას, გადაწყვეტილებას უცხოელი ექსპერტები მიიღებენ. ეს ერთ-ერთი ფაქტორია, რის გამოც მართველი პარტია ნაციონალური მოძრაობის იდეას მხარს არ უჭერს და კონკრეტულ საფრთხეებზე საუბრობს. მაკა აბულაძე ამ თემით პირდაპირ ეთერში. მაკა, რა არგუმენტით ხსნის საერთაშორისო გამჭვირვალობა ვეტინგის სისტემის შემოღების აუცილებლობას? Levan, საერთაშორისო გამჭვირვალობა ევროკომისიის 9 რეკომენდაციის შესრულებაზე აპელირებს, კონკრეტულად მესამე პუნქტზე, სადაც საუბარია მართლმსაჯულების რეფორმაზე. მიუხედავად იმისა, რომ არსებობს მაგალითები სხვა ქვეყნებში ვეტინგის სისტემის არაეფექტურობის შესახებ, იდეა, რომელსაც საზოგადოებას მესამე სექტორის ეს კონკრეტული ნაწილი სთავაზობს, გულისხმობს შემდეგს, რომ ვეტინგის სისტემის ფარგლებში მოსამართლეთა კეთილსინდისიერება შემოწმოს კონკრეტულმა ჯგუფებმა, უცხოელმა ექსპერტებმა კი საბოლოო სიტყვა თქვან, ვის ექნება მოსამართლის უფლებამოსილების გაგრძელების საშუალება. საინტერესოა ისიც, რომ არასამთავრობო ორგანიზაციების ამ კონკრეტული ნაწილის და ნაციონალური მოძრაობის მოთხოვნების სასამართლო სისტემის გაუმჯობესებასთან დაკავშირებით იდენტურია მათ მსგავსად. ვეტინგის სისტემის ამოქმედებას ითხოვს სააკაშვილის პარტიაც, რომელსაც 2004 წელს ამ მოდელის პირადი ინტერესების მიზნით დანერგვის გამოცდილება უკვე აქვს. Არც ერთ შემთხვევაში აქ საუბარი არ არის რომელიმე ქვეყნის მაგალითზე აუცილებლობს რომელიმე ფორმის გადმოღებაზე, აქ არის საუბარი იმაზე, რა ჭირდება საქართველოს. აქ საუბარი არის კეთილსინდისიერების გადამოწმებაზე. შესაბამისად ვფიქრობთ, რომ პირველ რიგში სწორედ ის ადამიანები, უზენაეს სასამართლოს მოსამართლეები იქნებიან, იუსტიციის უმაღლეს საბჭოს წევრები იქნებიან, თუ სასამართლოს თავმჯდომარეები იქნებიან, სწორედ ისინი უნდა იყვნენ ინიციატორები საზოგადოებაში არსებული ყველანაირი კითხვა მათ კეთილსინდისიერების შესახებ მოიხსნას. ვეტინგი როგორც პოლიტიკური იარაღი მმართველი პარტიისთვის სრულად გასაგებია, რატომ ითხოვს ნაციონალური მოძრაობა და მასთან აფილირებული არასამთავრობო ორგანიზაციები სასამართლო რეფორმის ამგზას, ერთხელ უკვე ნაცადი პრაქტიკის გამოყენება სასამართლოს კონტროლის ხელში ჩაგდება და შემდეგ ამ სისტემის საკუთარი მიზნებისთვის გამოყენება. როგორც ეს ადრე ხდებოდა, ოცნებაში დღეს თქვეს, რომ ვეტინგის ნაცვლად პარტიების და არასამთავრობო ორგანიზაციების ამ ნაწილს ურჩევნია ადეიშვილი ზმი გამოიყენოს ტერმინად, რაც უფრო მარტივად გასაგებია. სურვილებს ზოგიერთი NGO სექტორის, რომ იგივე ხელით, როგორც ეს 2003-2005 წლებში ხდებოდა საქართველოში, სასამართლო სისტემაში მოხდეს წმენდა და ადეიშვილმა და მისმა ყოფილმა მოადგილემ მონაწოწორია ან ამ სოუსში მოხარშულმა სხვა პირებმა განახორციელონ სასამართლოში წმენდა, რა თქმა უნდა, ქვეყნის სუვერენიტეტში ასეთ ჩარევას არავინ არ დაუშვებს. სასამართლო სისტემის დაპატრონება, ეს არის კოლექტიური ნაცმოძრაობის და მასთან აფილირებული NGO სექტორის პირველი მიზანი, და სწორედ ამ რაკუსით მათ სურთ შემდგომ უკვე რევანშისტულად ხელისუფლებაში მოსვლა. მე საუკეთესო შემთხვევაში მინდოდა, მეფიქრა, რომ
ეს ხალხი არიან კოლონიალისტები, ვინც ამ იდეას ახლა აქსელერაციას უკეთებს, მაგრამ მე გეტყვით, რომ ეს არიან სულგაყიდული ხალხი, რომელიც ასრულებენ სხვათა დავალებებს და ასევე ფიქრობენ, რომ აქედან შეხვდებათ ლუკმა, როდესაც ისინი მიიტაცებენ სასამართლოს, ეს არის მათთვის შარაგზა, რომ დაბრუნდნენ ხელისუფლებაში და მოაწყონ რევანში. არ გამოვა ეგ ამბავი. მაგ სისტემას ჯობია დავარქვათ ადეიშვილიზმი. Უფრო უკეთესად რომ გაიგოს საზოგადოებამ და უცხო სიტყვებით რაღაცა ვითომ კეთილშობილი რაღაცა სარჩულით, სინამდვილეში ეს არის ცხვრის ტყავში გახვეული მგლის კონცეფცია. ვეტინგის სისტემის ამოქმედება სრულად ეწინააღმდეგება მოსამართლეთა კორპუსიც. Მადლობა, მაკა აბულაძე საუბრობ და პირდაპირ ეთერში. Საკანონმდებლო ინიციატივის დაანონსებიდან, რომელმაც ლგბტ პროპაგანდა და ადამიანის უფლებები უნდა გამიჯნოს, ორი კვირა გავიდა. Საპარლამენტო უმრავლესობას კი ოპოზიციისა და მესამე სექტორის მოსაზრებები ამ დრომდე არ მოუსმენია. Იდეის მოწინააღმდეგეები, რომლებიც პროპაგანდას მოგონილს უწოდებენ, მათივე თქმით, ქართული ოცნების ინიციატივაზე საუბარს მას შემდეგ აპირებენ, რაც ის კანონპროექტად იქცევა. მმართველ პარტიაში კი აცხადებენ, რომ ამ პოზიციით ოპოზიცია პროპაგანდის მხარეს დგას და ერთ-ერთში იმეორებს თბილისი პრაიდის მოფიქრებულ და დონორებისთვის მიწერილ იდეას. Am საკითხს მას შემდეგ ვექნება პოზიციონირება, რაც ნახავთ უკვე რა კანონ პროექტზე არის საუბარი, ყველანაირ საკითხებს ამის შემდეგ შევხედავთ, რა საკითხებზე არის საუბარი. ვიღაცამ თავის ოთახში თავის კოლეგას რაღაცა გადაულაპარაკა, ამას რატო უნდა გავაკეთო კომენტარი, საერთოდ რა სისულელეა ეს? ვიღაცა მომავალში აპირებს, რომ დაინიციროს რაღაც კანონ პროექტი, რომელიც კაცმა არ იცის საერთოდ რა შეეხება და ელოდებით ჩემგან სერიოზულ პასუხს. Სად არიან ამდენ ხანს? ჩვენ ველოდებით რა, რატო არ მოაქვს კანონ პროექტი? თვითონ ამ პროპაგანდას რატო ეწევიან, ეგეც გვითხრან და თავისივე პროპაგანდისგან როგორ იცავენ ბავშვებს, ეგეც გვითხრან. და კანონპროექტი მოიტანონ და ვიმსჯელოთ რა. თუ იყვიან თანახმაურთ LGBT პროპაგანდის აკრძალვაზე, მათი პატრონები ყურს აუწევენ და თანხებს აღარ გადმოურიცხავენ, თუ იყვიან რომ ჩვენ წინააღმდეგი ვართ და მხარს არ უჭერთ ამ LGBT პროპაგანდის აკრძალვას, თავისივე ამომრჩევლების უმრავლესობა მხარს აღარ დაუჭერენ. ამიტომაც დააყენეს მერე ხაბე საზღვართან და ათვლევინეს ფასები ხან მარკეტებში და ხან ბაზრებში. თუ ხაბეიშვილი და როზნერი ფიქრობენ, რომ იმდენად მეამიტია ჩვენი საზოგადოება და იმდენად არ ესმის ეს მოცემულობა, რომ ასე პირდაპირ მიიღებს დაუმუშავებლად, გაუანალიზებლად და მათ ტაშ დაუკრავს ამის გამო, ძალიან ცდებიან. ფასებზე და სოციალურ საკითხებზე მსჯელობ და ამ ყველაფერში შენ $900,000 იხდი იმ სიდუხჭირის რეკლამირებისთვის. Ну абсурдის თეატრის მთავარი პერსონაჟი როა როხარ აქ ორი სიტყვა არა თავიანთი პატრონების მხრიდან ელოდებიან მესიჯს, რა მესიჯი უნდა იქნეს გაჟღერებული და მათ გარეშე ეშინიათ რაიმე კომენტარის გაკეთება და ასევე ამ ძალიან დიდი შიში ქართული ხალხის. შეიძლება თუ არა პრეზიდენტი პატიმარ სააკაშვილ სალმეზურაბიშვილის სტრატეგიაზე სოზარ სუბარი საუბრობს. ხალხის ზალის ერთ-ერთი ლიდერი აცხადებს, რომ მოქმედი პრეზიდენტი კონკრეტულ დაკვეთას ასრულებს, რომლის მიხედვითაც მიხელ სააკაშვილს მხოლოდ იმ შემთხვევაში შეიძლება თუ ოპოზიციისთვის მისი გათავისუფლება მომგებიანი იქნება. სხვა შემთხვევაში კი სუბარის შეფასებით ოპოზიციურ გაერთიანებას თავად სალმეზურაბიშვილი ჩაუდგება სათავეში. სააკაშვილი თავის ძროზე, როგორც ოქროს მოწმე, ემუქრებოდა თავის პატრონებს, რომ თუ ისინი არ გაათავისუფლებდნენ ციხიდან, ალაპარაკდებოდა და ალაპარაკდებოდა მათ შორის 2008 წლის ომთან დაკავშირებით. ჩვენ ახლა დავინახეთ, რომ სააკაშვილის პატრონები გააქტიურდნენ მის გათავისუფლებასთან დაკავშირებით და მიუხედავად ზურაბიშვილის ზიზღისა სააკაშვილის მიმართ, არ არის გამორიცხული, რომ მოუწიოს შეასრულოს ასევე მისი პატრონების დავალება სააკაშვილის შეწყალებასთან დაკავშირებით. თუ კი ეს მოხდება და სააკაშვილს შეაწყალებინებენ ზურაბიშვილს, აუცილებლად მყისიერად მოვითხოვთ გამოძიების დაწყებასაც 2008 წლის ომთან დაკავშირებით და ბევრ საჯარო ინფორმაციასაც გამოვიტანთ, თუ როგორ ერეოდა პირდაპირ გლობალური ომის პარტია 2008 წლის ომის პროცესებში, რომელსაც აღასრულებდა სამწუხაროდ აქ სააკაშვილის ხელისუფლება. თუ ის ადამიანები, ვის ბრძანებებსაც სალომე ზურაბიშვილი ასრულებს, ჩათვლიან, რომ
Saakashvilis tsikhidan gamoshveba mat agenturas metkhvebs moutans mashin gamoashvebineben tu chatulian ro pirikit es moaxtens mocinamdegi zalebis mocinamdegi khvebis konsolidirebas da uares ikteba matvis mashin ar gamoashvebideben da pirikit salome zurobishuls ubrzaneben ro is gaxtes am vitom koalitsiuri gaertianebis lideri gamosadzieblis mes rats nakhal tu gamodzieba ginda magra me echkhvesh vaqenep sogadat imas rakvia im tezis ro vinmes martla ramis gamodzieba Tormeti celui ruargeco, se gândindu-te la gamotzie. Ici ne bat uara, ide o gamotzie, dar este chiar în delga zegindeli să facă. Trei sări, nișnolovani, Israel, Saakashvili, Shetskalevis, Cereușii, Kuernis, Mokmedma, Pictiurma, prezidentma, meti dapicreba, unda dapicrebuloba, unda gamoicinos, rad rata, armohtes, misive, kada tspatilebit Saakashvili, danașa ulebit, stana monacin. Arčenobam de 8 თვით ადრე ოპოზიცია ცესკოს მუშაობას უნდობლობას უცხადებს ოპოზიციაში გაკეთებული განცხადებები მართველი პარტიისთვის პირდაპირ მტკიცებულებაა რომ ოპონენტების მიზანი საზოგადოების შეცდომაში შეყვანა და ცესკოს საქმიანობის მიმართ უნდობლობის გაჩენა. ცესკოს მოქმედ თავმჯდომარე საარჩევნო ადმინისტრაციის წინააღმდეგ მიმდინარე კამპანია აღარ უკვეს. მისი თქმით ეს ქმედება ემსახურება ცესკოს როგორც დამოუკიდებელი ინსტიტუტის პროგრესის გადაფარვას. Cescos camchiroale sakmianebastan da khia procedurebtan mimartebashi dges ar arsebobs obiekturi da argumentirebuli kritika da kitkhvis nishnebi shesabamisat chven khedavt rom mimdinareobs negativuri sainformatsio kampaniebi da madiskreditebeli kampaniebi konkretuli personaliebis imisvis rom chveni varaudit gadaifaros ის პროგრესი, რომელიც დღეს ინსტიტუციას თავისი ღია და გამჭვირვალე საქმიანობით აქვს. Ეს ყველაფერი კი განსაკუთრებით თვალსაჩინო ხდება კონკურსების წინ, როდესაც ცესკოს დაკომპლექტების საკითხი შემოდის ხოლმე დღის ეს რიგში. Схემა არსებობდა, რომ უნდა მოეხდინა ცენტრალური საარჩევნო კომისიის ხელმძღვანელის დისკრედიტაცია ამ აბსოლუტურად ყვილი კამპანიებით, რომელიც ვითარდება, შემდგომ მისი ოპოზიციონერი მოადგილე, რომელიც ლელოს პოლიცაბჭოს წევრია, მას უნდა დაეკავებინა მისი თანამდებობა და ოპოზიციურ ცესკოს ხელმძღვანელს უნდა ჩაეტარებინა საქართველოს Eurocaușerii, Arcet, Cotanaji, Magali, Cuermoitans, Verts, radicalul opoziția, da, Verts, Cuernis, președinte, Roman Matsuetoda, Sarceno, Canus, Roma, Ihos, analogiuri, Gomareova, Sakanom de Blo, Sipceșiru, Parciuri, Umbravle, Sobitir Ceodes, Centralul Sarceno Comisiei, Schemzoneli, An, Mascaudes, opoziționeri, Moadgile, Amdros, Uar Sambobdes, Centralul Sarceno Comisiei, profesionalul Nișnit. Საკუთარი რიგების დაკომპლექტებაზე. Როცა ადამიანს ვადა გაგივა და ისევ ხარ თანამდებობაზე, ეს არის უკანო უსამართლო. Მიხვდით და აესახეთ მთავარდის კრედიტაციას, მაგრამ მიუხედავად ამისა, ცვლილების დრო მოვიდა და ვერაფერი ვერ შეაჩერებს ხალხის ნებას, რომ შეიცვალოს ვითარება, რომელიც დღეს არის ქვეყანაში. Ჯანდაცვის მინისტრი რესპუბლიკური საავადმყოფოს მედპერსონალს შეხვდა უწყების ხელმძღვანელმა სამედიცინო დაწესებულების მენეჯმენტთან და ექიმებთან ერთად საავადმყოფოსთან დაკავშირებული ვითარება განიხილა და კლინიკაში არსებული გამოწვევების შესახებ ინფორმაცია მოისმინა. Მიხელ სარჯველაძე აღნიშნა, რომ დაცული უნდა იყოს პაციენტების ინტერესები და ამასთან ერთად სამედიცინო დაწესებულების პერსონალის უფლებები. Შეხვედრაზე შეთანხმდნენ სამომავლო თანამშრომლობის ფორმატზეც, კლინიკასთან დაკავშირებით არსებულ პრობლემებსა და მათი გადაჭრის გზებზე ექიმებთან საუბარი გაგრძელდება. Საკითხთან დაკავშირებით გადაწყვეტილების მიღების პროცესში მაქსიმალურად და დაბალანსებულად იქნება გათვალისწინებული როგორც საზოგადოებრივი, ისე მედპერსონალის ინტერესები. Მიზანი გახლდათ ის, რომ უშუალო კომუნიკაციის გზით გაგვერკვია, რა თქმა უნდა, იმ ხალხისგან, ვისაც აქვს გარკვეული ხედვა, გამოცდილება ამ დაწესებულებაში მუშაობის, თუ როგორ ხედავენ სამომავლო განვითარებას. Იმას, რომ ერთის მხრივ პირველ ადგილზე იყოს პაციენტის უფლებების დაცვა, რაც შეიძლება მაღალი სტანდარტით და იმავდროულად, რა თქმა უნდა, ეს ხორციელდებოდეს იმგვარად, რომ მაქსიმალურად დაცული და უზრუნველყოფილი იყოს სამედიცინო პერსონალის უფლებები, მათი ინტერესები. ნაყოფიერი გამოვიდა შეხვედრა, სამომავლოდ გაგრძელდება ეს თანამშრომლობა და ამ თანამშრომლობის ფორმატში ჩვენ გვექნება კვლავ ახალი მოსაზრებების, ახალი იდეების განხილვის სრულფასოვანი შესაძლებლობა.
Sandradis Kuchis or Nomer Shitzleria Petkeba Savara Udot Gazis Gajunam Gamoitsu Air 30 Versit, Tras Artuliani Corpusis, Pirol Sartulse, Commercial Parchim in Dinar, Saremonto Samushao Bistros, Gazis Militazi and Aramats Bunebrivi Iris, Gajunuada Petkeba Gamoitsu. Ramdena Dusaptua, Corpus Shitzhore, Bashenu Bishes, Saulishem, the Gair Kueva, Man of the Mosakloba, Druvit Sats Horrible Shinaz Elekisastum Roshiga Daiwanes. Adgil the Sagamuzeba Mokmedabis, Zirita Dinazelu, Dasrulebulia, Territoria Shay Saules, Expert Criminalist Matz Tumza, Usaptuvis Miznit, Jerry Serchevi, and Summer Taldam Tulebi. Shemtua Sandra Discuchis, Orno Mershits, Hrasartuliani Corpusis, Irol Sartul Zehami, Sami Satis, Dismuchta. Apetkeba Indena Zlieri, Gorum, Achlus, Mdebare Corpus, Ship, Minevit Chimeshra. Nebulia automobilevi, Shemtovi Shedega Dara in Dashawebula. Gamuzeva Gazis object is Ganlagebis, Daproektebis, Mshenebubis, and Exploatatis, Drosusaptobis, Esebis, Darvo is Muklitim Dinarops, Ramat, Nishnolanisian Gamuzia. Zalda Zilirich, Mako, Mokta, Samisati, Canabota, Sams Gadatsil. Gamu, the Merim Naka, Nagaviga, Valaperito, Chantroli, Minevi, Zoxcaribi, Arabodo, Polamaka, Nomit, Tirshi Oak. Damdgari sukola dazianda. Sabeniul gadacha sukola. Mi ore sa darbazda mesame aris daziane bulida. Mi ore dan gaiu anenda mesame da gaiu anesukola. Da kopeliko libre magazia da shemoita net produkti. Cina bina ship sobrupta. Apet keba mohta rogori itzi. Ragaza buhko da itza kavitom ragaza istrolez. Apet keba da avdeki. Avdeki da pajera modis. Dinare o sagamodziu mukmede bebi amdroistuis seki saqiroebi dan gamom dinare mokhalakeebi gadaqvanili arian svada sva sastumroebshi ratkma unda didi aris dazianeba svada sva korpusebis aris dazianebuli ratkma unda saqiroebis shemtkhovashi titul mokhalakes chveni kompetentsiis parglebshi aghmouchent dakhmarebas apetkeba gamoiqvia bunebrivi gazis dagroeba chven am versias Arts va da sturep de arts va arcopti că dacă gamul din arerom cupe să armie să șoale ba șesul cu un taziene bine de scamo da da etuali revie tad gilze corpusi. Tumca S versia modisi că dacă rom primul sartuze min din arerom da sare monto să mușeau bida șesaz lebelia ica raime incidente copilico gazis danat gareptan an gazis xeltan dacă oștile buli. Minda mouțo domosahleobas da vtkhovo maksimalur qurdgeba gamoichinon saremonto samushvebis tsarmoebisas radgan bevria shemtkhova rodesats saremonto samushvebis dros arasatanado an arakvalifitsiuri pirebis mier khteba gazis kselis gadaadgileba an danadgarebis chakhsnat mierteba es iqo kommertsiuli parti sadats namdvilat mimdinareobda saremonto samushvebi da mzardeboda parti sakmianobistvis ushualot kommertsiul parts gazi Armie ce o debuda. Ადამიანის განვითარების უმაღლესი კატეგორიის ქვეყნებს შორის საქართველო ევროპაში მესამე სახელმწიფოა და ეს სტატუსიც უკვე მესამედ მიენი. ჯანგარიშის მიხედვით საქართველო წინა წელთან შედარებით მსოფლიო ინდექსში შეფასება გაიუმჯობესა და მე-20 ადგილზე გავიდა. საზოგადოების კეთილდღეობის საზომებს შორის გაეროს ადამიანის განვითარების ინდექსი მოწინავეა, რომელიც კაცობრიობის განვითარების მრავალ ასპექტს აერთიანებს და ცხოვრების გაუმჯობესებაზეა ფოკუსირებული. ადამიანის განვითარების ძალიან მაღალი დონის ინდექსში ჩვენი ქვეყანა რეიტინგში Ustreps Eurocaușiris Eur Bulgarets, NATO Eur Cirdiluet Macedonias de Albanets, Post-Sapciota Sirceșeche, Ucrainas, Moldovas, Belarus, Kazahets, Somheța de Azerbaijans. Narkodanashaulis vraldebit dakavebulia 9 adamiani, mat shoris 5 utsxo kveqnis mokhalakhia. Samarteldamtsvalebma sagamudzieba mokmedebebit Tbilisi, Imeretsa da Acharashi chaatares. Mtkicebulobebis sakhit amoghebulia svadasva sakhis narkotikuli sashualebebi. Danashauli 20 tslamde an uado patimrobas ithvalisinebs. Didiodenobit tanxis mitvisebis faktze braldebul sam mokhalakhes 8-8 tslit tavisuflebis sakhveta miesaja. Prokuraturis mier tsardgenili mtkicebulobebi dadasturda rom 2021-22 tslebshi SPC Car Trade-is dilerma da direktorema Amerikis Sheerteebul Shtatebshi avtomobilis shezenis msurveli 7 adamianisgan 209000 amerikuli dollari miiges, saidanats avtomobilebis shesadzenat mkholot 145 dollari gadaritskhes, kholo tankhis natseli martlsatsinaagbdegot mitvises, ritats dazaralebulebs didi odenobit ziane miagenes.
Tasamartho procese gamoqlouli mtkitsebulebebi dadasturda rom 2021-2022 წლებში შეპესე Cartrade-ის ერთ-ერთმა დილერმა და ორმა დირექტორმა ამერიკის შეერთებულ შტატებში ავტომობილის შეძენის მსურველი 7 პირისაგან 210000 ამერიკული დოლარი მიიღეს. Საიდანაც ავტომობილების შესაძენად მხოლოდ 145000 ამერიკული დოლარი გადარიცხეს. Ხო, 123000 ამერიკული დოლარი მარცხადინაამდეგოდ მიისაკუთრეს, რითაც დაზარალებულებს დიდი ოდენობიციანი მიაყენეს. Თბილისის საქალაქო სასამართლო ბრალდებულების სრულაცნო დამნაშავე წარდგენილ ბრალდებაში და სასჯელის სახედაზომად 8 წლით თავისუფლების აღკვეთა განუსაზღვრა. Liberty Bank-ის საპენსიო სესხებზე პროცენტის კლებასთან დაკავშირებით განცხადებას ავრცელებს, სადაც აღნიშნულია, რომ პენსიით უზრუნველყოფილ სესხებზე საპროცენტო განაკვეთი შეუმცირდება ყველა იმ პირს, რომელსაც არ უსარგებლია 2023 წელს დაწესებული განახლებული პირობებით. Ამ ცვლილების შედეგად 150000-მდე პენსიის მიმღებ პირს ავტომატურად დაუკორექტირდება სესხის მიმდინარე პირობები და საპროცენტო განაკვეთი გაუტოლდება განახლებული პირობებით გაცემული სესხების პროცენტს. Ეროვნულმა ბანკმა მონეტარული პოლიტიკის განაკვეთი 0.75%-ით შეამცირა. გადაწყვეტილება ნათია თურნავა მედიასთან განმარტა და თქვა, რომ ქვეყანაში შენარჩუნებულია დაბალი ინფლაციური გარემო. Მისივე ინფორმაციით, ინფლაცია თვიდან თვემდე 1%-ზე ნაკლებია, რაც საშუალებას იძლევა, რომ ეროვნულმა ბანკმა მონეტარულ პოლიტიკას გადახედოს. Etapobrivat vamcirebt monetarul politikis ganakvets tavidan tu gaxsot upro eseti mcire da upro neli tempebi davitsqet davinakhet ra ro didi khnit narchundeba dabal inflatsiuri garemo inflatsia tvidan tvemde 1%-ze dabali ari dgesats da upo titkis 10 tvie es gomareoba aris es tempi odna vavachkaret polo asa vtkat or komitetze 0.5%-ით შევამცირეთ და ახლა გუშინდელ კომიტეტზე მივიღეთ გადაწყვეტილება, რომ ჩვენ ინფლაციური დაბალ ინფლაციური გარემო გვაძლევს საშუალებას, რომ ცოტა უფრო გაბედული ტემპით 0.75 მეასედით შეგვემცირებინა. ჩვენი შიდა ადგილობრივი ინფლაციის მაჩვენებელი თებერვალში კიდევ უფრო დაბალი იყო ვიდრე იანვარში, 2.7%-დან შემცირდა 2.4%-ამდე. ეს ყველაფერი გვაძლევს ჩვენ საშუალებას, რომ ცოტა უფრო გაბედულად, თუმცა კლავად საკმაოდ ასე ვთქვათ, ხელი ნაბიჯებით ვიაროთ. 2011 წლის 28 ივლისამდე გაცემული არაელექტრონული ლამინირებული პირადობის მოწმობები 1 ივლისიდან უქმდება. ძველის ახლით ჩანაცვლებას იუსტიციის სამინისტრო 15 მარტიდან უფასოდ უზრუნველყოფს. ID ბარათების აღება ქვეყნის მასშტაბით იუსტიციის სახლებსა და მობილური იუსტიციის სახლებში იქნება ხელმისაწვდომი. Საქართველოს დაუნის სინდრომის ასოციაცია კამპანიის ფარგლებში ორდღიან სამედიცინო კონფერენცია საქართველოში პირველად მასპინძლობს. კონფერენციის მიზანი დაუნის სინდრომის მქონე ადამიანების ჯანმრთელობა. ღონისძიებაზე აღინიშნა, რომ დაუნის სინდრომის მქონე ბავშვებსა და ზრდასრულებს უნდა ქონდეთ თანაბარი გეოგრაფიული, ფინანსური და ინფორმაციული ხელმისაწვდომობა ჯანდაცვის ხარისხიან და დროულ სერვისებზე. I'm very happy to be here today. მოხარული ვარ, რომ დღეს აქ ვიმყოფებ. ჩვენი მხრიდან ქართული ხალხის მხარდაჭერისა და თანამშრომლობის კუთხით USAID-ისთვის ძალიან მნიშვნელოვანი დღეა. მოხარული ვარ, რომ აქ ჯანდაცვის მინისტრთან, პარლამენტის წევრებთან, სამოქალაქო საზოგადოებასთან, კონკრეტულად კი საქართველოს დაუნის სინდრომის ასოციაციასთან ერთად ვიმყოფებ, რომელიც დაუნის სინდრომის მქონე ადამიანების უფლებებთან დაკავშირებით ცნობიერების ამაღლებაზე მუშაობს. საჭიროების მქონე ადამიანებისთვის მომსახურებაზე წვდომის გაზრდაში წვლილი შეტანა ჩვენი მჭიდრო თანამშრომლობის კიდევ ერთი მაგალითია. ამას დიდი ხანია ვაკეთებთ და მომავალშიც გავაგრძელებთ. დაუნის სინდრომის მქონე ადამიანებისთვის სამედიცინო ხელმისაწვდომობის კუთხით უამრავი გამოწვევა გვაქვს, როგორც გეოგრაფიული, ისე ფინანსური და ასევე მთავარი ყველაზე მნიშვნელოვანი საკითხი, რომ ჩვენი მედიცინის სფერო სათანადოდ არ იცნობს დაუნის სინდრომთან დაკავშირებულ სამედიცინო საჭიროებებს. წელს განვაახლეთ ჩვენი პროტოკოლი პედიატრიული და ასევე გავაკეთეთ ზრდასრულთა მეთვალყურეობის გაიდლაინი და ხელს უწყობთ, რომ სისტემაში დაინერგოს რეალურად, რომ გამოიყენონ ექიმებმა ეს თავიანთ ყოველდღიურ საქმიანობაში. მნიშვნელოვანი არის, რომ ჩვენ სახალხო დამცველთა ერთად, ამ შემთხვევაში პარლამენტმა, აღმასრულებელ ხელისუფლებამ ყველაფერი გააკეთეს, რომ ამ ადამიანების პრობლემები დღითიდღე შემცირდეს და მათი ცხოვრების ხარისხი გაუმჯობესდეს, მათი ხილვადობა გაიზარდოს და ასეთი ღონისძიება სწორედ ამას ემსახურება. მნიშვნელოვანია, რომ მინისტრი ესწრებოდა და პირველი ღონისძიება, რომელიც ამას დაესწრო, იმიტომ რომ ძირითადი მიმართულება, რა თქმა უნდა, ჯანდაცვის სამინისტროს არის, ვინც
unda șestavazos am adamianeps, imdagvari programe, imdagvari momsakhveba, romelis mat chorebas qolodgvrat gaumjobesis. Isnis rayonshi padelis sami moedani gaixsna dasrulebul samushaoebs Tbilisis meri Kakha Kaladze gaitsno. Padeli sportis sachogno saheoba da bolotslebshi gansakutrebuli popularobit sargebobs. Idee de a imatega, ciudeva masesma, opoda instrucțiile. Sami moedani gaketta, padeli zogadat, talian popularobit sargeblobs, zaris siahle sportci zogadat, bolotslebis ganmalobashi, didi popularoba moipova. Telim soplios maștabit, sakartveloshi tsukve randomime proiecti ganxortsilebulia. Da, Miharia Rom, Chuen Movaherhet, Tavnishon Sport Complex și am proiectul Zanhur Celeba, da, sau mă lăsați, zogadat, Gegmaut, Sadas Multipunctiuri Centre B, Guekneba, ASETI proiecte B, Dainergos, da, Ganhur Celeba, dar spune Bulivar, Euria Damiani, Isargebleps. Movați, Adil Sami Moidani, Romelic Munt, Paul Proiecte și am putut Piruelia, Picropul Sahleob s-a dus ihneva Zalen, s-a interesat proiecte. Da, șemt gomșit, armișnul surse și schoam ravali sportului Moidani. Da, imate bada, este teritoria Gahteba Zalina Lamazi, da, Saciro, Ceni, Mokava Kemisus. Utkoti Sahalian Bebit, cronica reclamii șem de grande nimetul și de Ez bolo informația e cu Android Twist, cronica ursa ce da strulebuliet, risc o lasi ahleske gaitsani timedini ursice. Nahutis.